Ganomera Bishulis Dakavebas, Premier Ministry, Bidzina Ivanishvili Gamoikhmaura, Ivanishvilis Ganxadebi, Tsina Khelisuplebis, Sva Tanadoobis, Pirebis Mosgavsat, Merabishvilis Mimatats Arsebobda Kitkhvebi, Premieri Ambobs, Rom Detalebs Gamodzieba da Sasamartlo Daadgens, Misive Tkvit Natsionalur Modraobas, Merabishvilis Dakavebis Politikul Devnat Shepaseba Gauchirdeba, Radgan Es Argumenti Zalian Sustia, Shunoistebis Shekitkhvas, Rom Shesadzloa Vano Merabishvili, Natsionaluri Modraobis, Saprezidento Kandidati Qopiliqo, Bidzina Ivanishvilma Ase Upasukha. Samsuharo, tu esi prezidenti daugarget, magram kanon sunda mousminota, samarta sunda mousminota gaukot. Rom kitkhvebi arsebobda tsina khelisuplebis mimart da matritshi Merabishvilis mesamartas kitkhvebi arsebobda. Me ramdi jirme vtkia mis shesakheb, ekhla chemilia gaimeoro, magram sanam sasamartlo ar ikneba, chven tsinasara raperi ar unda vamtkitsot. Davelodot, davelodot protsesebs. Me shemilia gaimeoro Gibliantan dakavshirebits. Strasburgis sasamartlos chanatsel, romelshits shinaga sakmeta ministrits Merabishvilis moixseneba და პრეზიდენტიც კი პრეზიდენტის დონეზე ყველანი ხელსაფარებდნენ ესეთი ჩანაწერია სასამართლოს ყველა სტრუქტურები და პრეზიდენტიც კი ხელსაფარებდნენ გამოძიების ნორმალურ სვლას და ითხოვდნენ თავიდან გამოძიებას ისი ვალდებულება ჩვენ ქონდა გამოძიება თავიდან მიმდინარეობს და მე მგონი დასრულების პროცესია გეგულიანის პრობლემებთან დაკავშირებით ხიზბულოს მერაბიშვილის დაკავებას აზერბაიჯანში ვიზიტად მყოფი შინაგან საქმეთა მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი გამოეხმაურა. მისი თქმით, კანონის წინაშე პრივილეგირებული არავინა. ღარიბაშვილი ამბობს, რომ მერაბიშვილს საკმაოდ მძიმე ბრალდებები აქვს წარდგენილი. მე ვიცი, რომ ძალიან სერიოზული ბრალი არის გამოკვეთილი, იქ რამდენიმე ეპიზოდი არის. მე ვიცი, რომ გამოიკვეთა ძალიან მძიმე კორუფციული ორი მძიმე კორუფციული ეპიზოდი. ამას გარდა მე ასევე მაქვს ინფორმაცია, რომ მას სხვა საქმეებთან დაკავშირებითაც იკვეთება მისი ბრალიულობა სხვა საქმეებთან დაკავშირებით. შესაბამისად მე კიდევ ვიმეორებ, რომ ჩვენი ხელისუფლების პირობებში არავინ არ იქნება პრივილეგირებული. მერაბიშვილის და ჭიაბერაშვილის დაკავებას პოლიტიკური ოპონენტების დევნას უწოდებენ ნაციონალური მოძრაობის დეპუტატები. თანაგუნდელების დაკავებაზე პოლიტიკური შეფასებები პარტიის ოფისში გაკეთდა. საპარლამენტო უმცირესობის ლიდერის დავით ბაქრაძის განცხადებით, ჭიაბერაშვილის და მერაბიშვილის დაკავება უსუსური ბრალდებით მოხდა. ნაციონალური მოძრაობის ლიდერების შეფასებით, 26 მაისისა და გირგვლიანის საქმეზე ყოფილ შინაგან საქმეთა მინისტრს ოფიციალურად ბრალი არ წარდგენია, თუმცა ბრალის წარდგენისას განცხადება იმ თაობაზე, რომ ამ საქმეში მერაბიშვილის ბრალიულობა იკვეთება, საზოგადოებაში ემოციური ფონის შექმნას ემსახურება. ბრალდება იმ თაობაზე, რომ 21000 ადამიანი იღებდა ხელფას ვანო მერაბიშვილის მიერ შექმნილი პროგრამის საშუალებით არის ნამდვილად უსუსური. მე უსურვებ ამ თაობას, რომ ამ თაობის მიერ შექმნილი პროგრამების მეშვეობით 4 მილიონმა ადამიანმა მიიღოს საქართველოს ხელფასი და ვპირდები, რომ ამისთვის არასდროს არავის არ დავიჭერთ და არ დავსჭირთ. გერგულიანის თემასთან და 26 მაისის თემასთან დაკავშირებით გაკეთებული განცხადება ასევე ყველა იურისტი შეაფასებს ამას როგორც აბსურდს, იმიტომ რომ თუ ბრალი მომზადებული გაქვს, მაშინ ბრალი უნდა წარადგინო. ვანო მერაბიშვილის, ზურა ჭიაბერაშვილის დაკავებით ვერც ნაციონალურ მოძრაობას ვერ განადგურებენ როგორც პოლიტიკურ ოპონენტს და ვერც იმ შედეგს ვერ მიაღწევენ, რომ ჩვენ შევიცვალოთ რიტორიკა, რაც რისკენაც მოგვიწოდებენ, რომ აღარ ვიყოთ კრიტიკულები მათ მიმართ, რომ არ ვისაუბროთ იმ პრობლემებზე, რაც დაგროვდა, რის გადასაფარადაც შეიძლება ხდებოდეს ეს ყველაფერი. მერაბიშვილის დაკავება საპარლამენტო უმრავლესობაც გამოეხმაურა. არავითარი პოლიტიკური დევნა არ იქნება, არავითარი რევანში და ანგარიშწორება არ იქნება, არის კონკრეტული დანაშაულობები, ძალიან ძიმე დანაშაულობები ჩადენილი და ბუნებრივია ამისთვის კონკრეტულმა პირებმა პასუხისგებლობა უნდა აიღოს. გარკვეული მოლოდინი საზოგადოებაში სადაც არსებობდა ამასთან დაკავშირებით, ამბედად მოულოდნელი არაფერი არ არის. არის დაგენებული ბრალი პიროვნების მიმართ, რომელიც არის პოლიტიკოსი, მაგრამ თუმან ჩაიდინა რეალური დანაშაული, ნამდვილად არა თავისუფლებს მას ეს პოლიტიკური აქტიურობა და ეს სტატუსი, რაც მას პარტიაში ჰქონდა იმ პასუხისმგებლობისგან, რასაც ძიება მისგან ეთხოს. თავისუფალი საქართველოს ლიდერი კახა კოკავა ამბობს, რომ მერაბიშვილის დაკავება დღემდე უნდა მომხდარიყო. მისი თქმით, მთავარია პროკურატურამ ბრალდებები არგუმენტირებულად წარმოადგინოს. მე მივესალმებით იმას, რომ გვიან, მაგრამ მაინც ვანო მერაბიშვილი იქნა დაკავებული. დიდი იმედი მაქვს, რომ არ განმეორდება მის საქმეზე ის ფარსი, რასაც ჩვენ სხვა მაღალჩინოსნების საქმეებზე უყურებთ და
სასამართლო დარბაზიდან არ გაათავისუფლებენ. მერაბიშვილის დაკავებას ექსპერტები ცაფასებენ. კახიკახიშვილი ამბობს, რომ თუ სასამართლო მერაბიშვილი გირაოთი გაათავისუფლა, ეს მისთვის პოლიტიკური თვალსაზრისით მომგებიანი იქნება. ელენე ხოშტარია კი ამბობს, რომ პროკურატურა მერაბიშვილისთვის წარდგენილი ბრალი კარგად უნდა დაასაბუთოს. რა თქმა უნდა, გერგვლიანის თემა 26 მაისის თემა არის სერიოზული თემები და ამას ჭირდება გამოძიება. ამასთანავე მთავარი ახლა იქნება, რომ მტკიცებულებები მისი დაკავების იყოს ძალიან მყარი, ძალიან გამჭვირვალე და არავის არ შეექმნა შთაბეჭდილება, რომ ეს არის პოლიტიკური დევნა. ამ კონკრეტულ მომენტში, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ შეექმნა შთაბეჭდილება, რომ ეს რაღაცა აი ამ 17 მაისის ძალადობის ფონზე, რომ არ ხდება იმათი დასჯა და რაღაც ერთგვარი გადაფარვა. თუ პოლიტიკურ ნაწილში განვიხილავთ ჩვენ და თუ სცენარები განვითარდა ისეთი კუთხით, რომ დღეს პროკურატურამ დააკავა და სასამართლო განთავისუფლებს მას და არა საპატიმრო აკვეთი ღონიზება იქნება შეფარდებული, მაშინ ჩემი აზრით პოლიტიკურად ძალიან მომგებიანია ვანო მერაბიშვილისთვის ესეთი მდგომარეობა. ვანო მერაბიშვილი და ზურაბ ჭიაბერაშვილი დღეს იმერეთის სამხარეო სამართლოში დააკავეს.